როდესაც მეგობრებო, აი ჩვენთან ასეთი ანტირუსული კამპანია არის ქვეყანაში, როდესაც თავს ესხმიან ტურისტებს, როდესაც კონფერენცია ვერ ჩაგიტარებია და ესე იგი უარდებიან და მე მინდა რომ აი ამ სასტუმროს ხელმძღვანელობას უთხარობ, თქვენ ძალიან დიდი პრობლემები გექვთებათ მალე, იმიტომ რომ ესე იგი რა გაცხადება გააკეთეთ, იცი რომ ჩვენო არ ვიცოდითო კანონი რო დაარღვიესო, თორე არ შეუშვებდით იქა. ვინ დაარღვია კანონი? ვინ დაარღვია კანონი? ვიქ მაინტერესებს? ბოლო ეს როდებდე შეიძლება ესეთი რაღაცა და ამ დროს კიდე ერთხელ ვიმეორებ, როცა აქ ჩვენთან აი ესეთი ანტირუსული კამპანია ჩადის მოსკოვში ალიევი და საუბრობენ იქ ერთობლივ საკმაოდ დიდ პროექტზე, რომელიც ძალიან მალე განხორციელდება და საუბრობენ კიდე უფრო მეტ თანამშრომლობაზე რუსეთსა და აზერბაიჯანის შორის. მიდით ეხლა და გაუპროტესტეთ აზერბაიჯანის საელჩოსთან, აზერბაიჯანს, რომ ისინი არიან ფაშისტური პუტინისა და რუსეთის მხარდამჭერები. აბა ერთი გაბედეთ და გააკეთეთ ეგ განცხადება. რატო არ მიდიხართ? აი ლუკაშენკოს რო ეძახდი დიქტატორს, რო ლუკაშენკო რუსეთის მონარიო, აი აზერბაიჯანის პრეზიდენტზე რატო არ იძახით მაგას? იმიტომ რომ ჩმორები ხართ, ნაძირლები, არაკაცები და სამშობლოს გამყიდველები. ყველა ლაპარაკობს რუსეთთან. ყველა ლაპარაკობს ჩვენი მეზობელია, ჩვენ. ესე იგი, იმისი გვეშინია რომ რუსი ჩამოვიდეს და კონფერენციაზე დაესწროს და ტურისტი ჩამოვიდეს. და ხელისუფლება სამწუხაროდ ვერ დგამს ამ ნაბიჯებს, რომ ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდეს ეს ჯოხი. რატო თუ ალიევი მიდის რუსეთთან სალაპარაკო? რა აზერბაიჯანს არ ქონდა დაკარგული ტერიტორიები რუსეთის გამო? მაგრამ არ ყვიროდნენ იქ ოკუპანტი, დაჯდნენ და ილაპარაკეს. პირველი ყარაბახის ომი დამთავრდა იმიტომ ისე, რომ რუსეთი ეხმარებოდა სომხებს. რომ არ ყოფილიყო ეს დახმარება, არ დასრულდებოდა ის ომი ისე. მაგრამ ამის შემდგომ არც ალიევს და აზერბაიჯანის ხელმძღვანელობას არ მიუღია გადაწყვეტინება ეგინებინათ რუსეთი. პირიქით, წავიდნენ თანამშრომლობაზე. და როდესაც უკრაინასთან ომი დაიწყო, ბაქოს ქუჩებში უკრაინის დროშები კი არ ფრიალებდა. პირიქით ჩავიდა კაცი, შეხვდა პუტინს და სამოკავშირეო ხელშეკრულება გააფორმა. და ამიტომაც დასრულდა ის ყარაბახის ომი, როგორც დასრულდა. რომ არ ყოფილიყო პუტინის მხარდაჭერა აზერბაიჯანის მიმართ, ის ყარაბახი არ დაუბრუნდებოდა აზერბაიჯანს, მიუხედავად იმისა, რომ თურქეთი მხარს უჭერდა. აი რა მინდა რომ შემოგთავაზოთ კადრები აი ვიზიტისა ალიევის და განსაჯეთ. აი ჩვენი მეზობელი როგორ იქცევა და ჩვენ როგორ ვიქცევით რუსეთთან და ძალიან მალე ჩვენ ძალიან დიდი პრობლემები გვექნება თუ კი არ გადავდგამთ დაბიჯებთ რუსეთთან დაკავშირებით. ეხლა მე მინდა რომ აი ეწოდეთ რა ბოლო-ბოლო აი ჩვენ არ გვისმენთ არაფერში, მაგრამ ალიევს მაინც მოუსმინეთ. ხო ამბობთ რომ აზერბაიჯანი ჩვენი პარტნიორია. Вот грандиозный проект в рамках коридора Север-Юг, он соединит Северный морской путь с Персидским заливом. Масштабный проект обсудили в Кремле президенты России и Азербайджана. А поводом для встречи стал не менее важный проект Байкал-Амурская магистраль. В этом году ей исполняется полвека. Владимир Путин и Ильхам Алиев пообщались с теми, кто ее строил и кто сейчас на ней работает. Тему продолжит Дмитрий Забруцкий. В эти дни полвека назад был дан старт строительству Байкало-Амурской магистрали. Байкало-Амурская магистраль – одна из крупнейших железных дорог мира. Проходит через Восточную Сибирь и Дальний Восток. Ее протяженность больше 4000 километров. Основная часть магистрали проложена в зоне вечной мерзлоты. БАМ пересекает 11 полноводных рек и проходит через 7 крупных горных хребтов. Это одна из крупнейших железнодорожных артерий мира. Настоящая дорога будущего. И, конечно, это для многих из тех, кто делал это, реализовал этот проект, тогда говорили, сейчас это можно подтвердить, символ мечты и романтических устремлений целого поколения. БАМ строили комсомольцы-добровольцы. Всего в процессе были задействованы более 2 миллионов человек. С 1982 года строительство курировал отец действующего президента Азербайджана Гейдар Алиев. Гейдар Алиевич сыграл особую, огромную роль в истории БАМа. В качестве первого заместителя председателя Совета министров СССР Гейдар Алиевич курировал строительство Байкало-Амурской магистрали и сделал все возможное, чтобы этот сложнейший проект состоялся. При поддержке Гейдара Алиева азербайджанские проектировщики и строители БАМа возвели 2 поселка с вокзальными комплексами Улькан и Ангоя. БАМовцы хорошо знают, он
прошел практически пешком большой путь на поезде, на вертолете, в тяжелых условиях, от Братска до Владивостока и Находки на протяжении 10 дней. Делил радости и горести с бамовцами, и я помню, когда он вернулся, он был впечатлен не только масштабом строительства, на что способно советское государство, но в первую очередь самоотверженностью бамовцев. Гидар Алиев. Ай хайцит Россия сакме, ай каци роизахис, эс бамис проекти ганахорцелда да ромар копилиго Алиеви ар ганхорцелдебода эс проекти. Ицит ра ари? Илхам Алиевич, მიხვდეთ იმისა, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ მეორებ, მე ძალიან დიდი პრეტენზიები მაქვს აზერბაიჯანის მიმართ, გარეჯთან დაკავშირებით, ერელებთან დაკავშირებით. მე მტერიც რო იყოს, თუ ის მოქმედებს თავისი ქვეყნის სასიკეთოდ რაღაც საკითხებში, ის უნდა აღინიშნოს. Და ეხლა აზერბაიჯანის ხელისუფლება ალიევის მამის დაწყებული, შვილდამთავრებული იქცეოდა პრაგმატულად. Და ის ყარაბახის ომის კიდე სიმართლე რო გითხრათ, პირველი ყარაბახის ომი როდის მოხდა? როდესაც საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელი იყო გორბაჩოვი, ამერიკის აგენტი. მაშინ რო ყოფილიყო სხვა ხელისუფალი, ის ომი ისე არ მოხდებოდა როგორც მოხდა. ანუ აგენტმა გორბაჩოვმა გააკეთა ის, რაც არ უნდა გაკეთებულიყო. და ამის გამო არავის არ ჩაუდია გულში ბოროტება რუსი ერის მიმართ. და ჩვენც უნდა გამოვიტანოთ დასკვნები, ხალხო. Агер აზერბაიჯანის ხელისუფლება დღეს რო ჩავიდა იქ, იქ უსაფრთხოების საკითხებზეც იყო ლაპარაკი. ადგება პუტინი და მერე ამ ქვეყანას ჩამოაჭრის რაღაც ნაწილებს და გადასცემს იმ ნაწილებს ჩვენ მეზობლებს, რომლებსაც აი ესე დიდი რამბებს ეუბნება პუტინი და აქებს და ადიდებს და ჩვენ პუტინთან არც ალაპარაკოთ ვდებით, არც ლაპარაკობ პირიქით ვაგინებთ. მაგრამ თქვენ როგორად მოსკოვი ამას გამადიდებელი შუშით არ უყურებს? Მაგრამ ჯერ კიდევ აქვს იმედი, რომ გონზე მოვეგები, ჯერ კიდევ პატის გცემენ, ჯერ კიდევ აქვთ გვეუნებიან, აბა თქვენიცით რაღაცა, მაგრამ ხვალდა ზეგ ეგ მოთმინების ფიალაც აივსება.